Tribulis Rayonis რაიონის განვითარების ფონდი თერჯოლის მოსავლი ახალგაზრდობის სოციალური დაცვის მოქალაქეობრივი და ესთეტიკური აღზრდის მუნიციპალურ ცენტრთან ერთად თერჯოლის მუნიციპალიტეტში ჩეხური არაკომერციული ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პინის ახალგაზრდული ჩართულობისა და ანგარიშვარდებულების პროექტის მცირე გრანტების კონკურსის ფარგლებში რომლის ფინანსური მხარდამჭერია მსოფლიო ბანკი ახორციელებს არაფორმალური განათლების პოპულარიზაციის პროექტს ისწავლე მეტი დაგეგმე მომავალი. Პროექტში ჩართვისათვის შერჩეული იქნა თერჯოლის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ცენტრიდან დაცილებული 11 საჯარო სკოლა. Ტრენინგების მოსწავლეთა შერჩევა განხორციელდა გამოკითხვის მეთოდით. Ბანაკის მონაწილეები კი შეირჩა ტრენინგების მონაწილეებისაგან კონკურსის გზით. Banaki მოეწყო ორნაკადად ბორჯომის მუნიციპალიტეტის დაბაბაკურიანში. Ხუთი დღის განმავლობაში ბანაკის მონაწილეებს ტრენინგები ჩაუტარდათ სხვადასხვა თემებზე. Ასევე ჩატარდა პრაქტიკული აქტივობები. Ორივე ნაკადის მონაწილეები ბანაკის მეოთხე დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოს, ბორჯომი ხარაგაულის ეროვნულ პარკს და ბორჯომის ტელევიზიას ეწვივნენ. Მათ საშუალება ჰქონდათ პრაქტიკაში ენახათ ბანაკში მოწყობილი ტრენინგების ფარგლებში გავლილი თეორიული მასალის პრაქტიკული მაგალითები. Am proiectis finanțării uchardam ceria Soplio Banki, proiecti Horțel Deba, cehuri are comerțiile organizației APINIS, ahlezul i chartul lobby s-a dat în care și-o de mulebis, proiectis Harglepsi, am proiectis Panexi Mocioul Paus, Orna Cadat, Schramet, Iahagaz, dar te juris municipalitatea, este tertvete, samiz neșcol, dar nu sunt iar ea, am samiz neșcolebis, მეათე კლასელი მოსწავლეები მათ შერჩევა მოხდა ტრენინგებისათვის კითხვების საშუალებით, ხოლო ბანაკში მოწვევა განხორციელდა კონკურსის გზით. Ბანაკის ფარგლებში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ახალგაზრდებთან მუშაობა ტრენინგ პროგრამებით. ტრენინგები ძირითადად ეხება ეკოლოგიურ პრობლემებს. Წარმოდგენილი არის აგრეთვე დემოკრატიის მნიშვნელობა, ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორ მუშაობს და როგორ შეიძლება მათთან კომუნიკაცია. Განვიხილეთ სოციალური მედიის მნიშვნელობა, ასევე საუბარი ჰქონდა არაფორმალური განათლების მნიშვნელობაზე. ჩემი აზრით აღნიშნული ტრენინგ პროგრამები საკმაოდ გაუადვილებთ ახალგაზრდებს მომავალში განახორციელონ საკმაოდ აქტიური ნაბიჯები. Სხვა სოციალურთან დაკავშირებით, ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი ცოდნა, ამასთან ერთად გამოგვიმუშავა ძალიან ბევრი უნარები, მაგალითად პრეზენტირების უნარი, ჯგუფური მუშაობის უნარი და ასე შემდეგ. Ასევე ძალიან საინტერესოა საღამოს სესიები, რომელიც ვითარდება აბშილობის კორპუსის მოხალისე დენი ვიდერთან ერთად. Და გარდა იმისა, რომ შევიძინე ძალიან ბევრი მეგობარი და ძალიან ვერთობით ამ ბანაკის ფარგლებში ძალიან ბევრი ინფორმაცია შევიძინე. Am proiectul și așa că și-a uitat pe școli, dar nu e greșit să vă mistă în ingheze. Mâna de leu, dar e nu metru mai în ingheze. Am imaginat să vă mistă, să vă mistă cam niște asurule, mâna de leu, am imaginat proiectul și mi-aș mutat să vă banac. Da, rămâne în metru și în dec, am avut banac și bagurian și accentul este să șem, deci ce-mi trebuie să schorba și izola. Am banat și m-am întrebat pe cum toți ești cu aici o, vine aici, me am banat și șeuțeli, cu șeuțeli rom, informire la anumiții, am sacit că visat mi romeliți, me o asemenea, mă interesează. Ბანაკის მიმდინარეობისას ყოველ საღამოს შემეცნებით გასართობი თამაშები იმართებოდა. Სესიებს ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდში მოხალისეობრივად მომუშავე ამერიკის შეერთებული შტატების მშვიდობის კორპუსის წარმომადგენელი დანიელ ვიდერი უძღვებოდა. Მონაწილეებს ბანაკის მიმდინარეობისას გადაეცათ მაისურები და სერტიფიკატები.